Radyo Maestros Eterşia Gadatsema Radyo Aktivuri Zona Tamar Glont'tan ertat. მოგესალმებით, უსმენთ რადიო მაესტროს ეთერში გადაცემა რადიო აქტიური ზონა, სტუდიაში მუშაობს თამარ გლონტი. გადაცემის მეორე ნაწილში შევაჯამებთ ადამიანის უფლებების კუთხით არსებულ მდგომარეობას საქართველოში. ეს ერთ-ერთი საკითხი იყო, რაზეც საქართველოს უკვე ყოფილმა პრემიერმა ირაკლი ღარიბაშვილმა მუშაობის სამწლიანი ანგარიშის წარდგენისას ყურადღება გაამახვილა. რადიო აქტიური ზონის სტუმარი იქნება ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის წარმომადგენელი სოფო ვერძეული, რომელიც ამ კუთხით არსებულ ვითარებაზე, წარმატებულ თუ წარუმატებელ რეფორმებზე, გამოწვევებსა და წარმატებებზე ისაუბრებს. მოგესალმებით სოფო და მადლობა იმისთვის, რომ პასუხობთ ჩვენს შეკითხვებს. მადლობა, მოწვევით. სოფო, საქართველოს უკვე ყოფილი პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი სამწლიანი ანგარიშის წარდგენისას აცხადებდა, რომ ქართული ოცნების ხელისუფლების სათავეში მოსვლის შემდეგ საქართველოში დამკვიდრდა თვისობრივად ახალ პრინციპებზე დაფუძნებული პოლიტიკური კულტურა და მთავრობის ფასეულობათა სისტემის ცენტრი გახდა ადამიანი. მიღებულია ადამიანის უფლებათა დაცვის ეროვნული სტრატეგია და მთავრობის სამოქმედო გეგმა. როგორია დაკვირვების შედეგები? იცვლება თუ არა სიტუაცია ბოლო წლებში ადამიანის უფლებათა დაცვის მიმართულებით? კი ბატონო, ალბეთ უფრო სწორი იქნება, რომ ჩვენ რამდენიმე ძირითად თემასთან თუ საკითხთან მიმართებით შევაფასოთ ადამიანის უფლებების მდგომარეობა ქვეყანაში და ალბეთ სწორი იქნება, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი თუ ასე ვთქვათ პრიორიტეტული და კრიტიკული საკითხები, რაც გასულ წელს და მათ შორის წინა წლებში ფიქსირდებოდა, ის გამოვყოთ. ეს არის მართსაჯულების სისტემის მიმართ არსებული მდგომარეობა და სამართალდამცავი ორგანოების საქმიანობა. ჩვენ შეგვიძლია ამ მიმართულებით ვთქვათ, რომ თუ კი გასული წლების განმავლობაში 2012 წლის არჩევნებამდე განსაკუთრებულად გამოკვეთილი იყო და თვალშისაცემი შემთხვევები, როდესაც მაგალითად სამართალდამცავი ორგანოების მხრიდან ძალადობის შემთხვევები, შეკრება მანიფესტაციების დროს არაპროპორციული ძალის გამოყენების დაკავების შემთხვევები იყო უფრო მეტად მასიური თუ მასობრივი, ახლა შეგვიძლია ვთქვათ, რომ არჩევნების შემდგომ პერიოდში ვითარება შეცვლილია. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ სახეზე აღარ გვაქვს ასეთი უხეში ძალადობის ფაქტები სამართალდამცავი ორგანოების მხრიდან, მაგალითად შეკრება მანიფესტაციების დროს და უხეში ჩარევა ამ უფლებების სარგებლობის პერიოდში, მაინც ფიქრობთ, რომ ერთგვარად პოზიტიურ ვალდებულებას სამართალდამცავი სისტემა სულ ყოფილად მაინც ვერ ასრულებს და ჩვენ ბოლო წლებში ჰქონდა არაერთი მაგალითი, როდესაც ვითხოვდით ეფექტურ რეაგირებას პოლიციის, პროკურატურის სისტემების მხრიდან, თუმცა დროული და ადეკვატური ჩარევა და უფლებების დაცვა მათი მხრიდან არ მომხდარა. ასეთი შემთხვევების საზოგადოებისთვის ცნობილია, ეს იყო მაგალითად შეიძლება თქვათ პოლიტიკური ოპონენტების წინააღმდეგ მიმართული შეტევების თუ თავდასხმების დროს რამდენად ეფექტური იყო სამართალდამცავი სისტემა, რამდენად ეფექტიანი იყო პოლიციის ჩართულობა, მათ შორის საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეების სახლებთან იმართებოდა აქციები, სხვადასხვა ძალადობრივი შეტევები იყო მშვიდობიანი შეკრების და მანიფესტანტების მიმართ, ასეთი შეიძლება ვთქვათ, რომ იყო 17 მაისის დღე, როდესაც მშვიდობიან შეკრებას დაუპირისპირდა მრავალათასიანი კონტრდემონსტრანტების ჯგუფი და ასე შემდეგ. შეგვიძლია ვთქვათ, რომ თვისობრივად სხვა ტიპის პრობლემა გვაქვს დღეს, თუ კი 2012 წლის არჩევნებამდე თავად სამართალდამცავი სისტემა იყო ერთგვარად წყარო ძალადობის, ახლა შეგვიძლია ვთქვათ, რომ ისინი ვერ აჩვენებენ საკმარის ეფექტურობას, საკმარის ნეიტრალიტეტს და მიუკერძოებლობას და ვერ იცავენ ეფექტურად სხვადასხვა მოწყვეტილი ჯგუფების უფლებებს თუ მაგალითად პოლიტიკური უმცირესობის, ასე ვთქვათ, წარმომადგენლების თუ მათი მხარდამჭერების უფლებებს. თუმცა ეს ალბათ არ იქნება სრულყოფილი შეფასება და ჩვენ აუცილებლად უნდა ვახსენოთ ის გახმაურებული თუ გაუხმაურებელი ძალადობის შემთხვევები, რომლებიც პოლიციის განყოფილებებში ან მის მიღმა ფიქსირდებოდა. ერთ-ერთი ყველაზე გახმაურებული ასეთი საქმე არის ადვოკატის ცემის ფაქტი, რომელიც პოლიციის განყოფილებაში მოხდა ამ წელს, გიორგი მდინარაძის საქმეს გულისხმობ. ამ პრობლემამ, ამ კონკრეტულმა საქმემ ძალიან კარგად აჩვენა ის დაუსჯელობის პრობლემა, რომელიც ჯერ კიდევ ჩვენ გვაქვს სამართალდამცავი სისტემის სისტემაში ზოგადად და პოლიციაში კვლავ ეს პრობლემა, მათ შორის ძალის გადამეტების, არაპროპორციული ძალის გამოყენების მოწმეებზე თუ ბრალდებულებზე ფიზიკური თუ ფსიქოლოგიური ზეწოლის კვლავ გვაქვს. სწორედ ამიტომ, როგორც გასულ წელს, ასევე ბოლო სამი წლის განმავლობაში არჩევნების შემდგომ, როგორც სახალხო დამცველი, ასევე სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციები ერთობლივად ვითხოვდით და უწევდით ადვოკატირებას იმას, რომ ქვეყანამ შექმნას
დამოუკიდებელი საგამოძიებო მექანიზმი, რომელიც უზრუნველყოფს იმას, რომ როდესაც პოლიციელები ან სამართალდამცავი ორგანოს წარმომადგენლები არიან სავარაუდოდ დანაშაულის ჩამდენები, მათ მიმართ არსებობს ეჭვები, ასეთ შემთხვევაში არ გამოიძიოს თავად პოლიციამ, არ გამოიძიოს თავად პროკურატურამ და იყოს დამოუკიდებელი ორგანო, რომელიც იქნება პასუხისმგებელი ეფექტურ და დროულ გამოძიებაზე. ეს რაც შეეხება სამართალდამცავ ორგანოებს, მეორე ყველაზე პრიორიტეტული თემა ალბათ, რაც მიმდინარე წელს და ახლა ამ პერიოდში დგას, ეს არის სასამართლო დამოუკიდებლობის საკითხი. საზოგადოებისთვის ცნობილია, რა ტიპის გამოწვევები არსებობდა ბოლო წლების განმავლობაში სასამართლოში, რამდენად დაბალია საზოგადოების ნდობა ამ სისტემის მიმართ და რამდენად ფუნდამენტური პრობლემები გვაქვს ჩვენ მართლმსაჯულების დამოუკიდებლობის მიმართულებით. ჩვენ აუცილებლად უნდა ითქვას, რომ არჩევნების შემდგომ გარკვეული რეფორმები ნამდვილად გატარდა სასამართლო სისტემაში, რომელსაც უნდა ქონოდა გარკვეული ეფექტი მოსამართლეების, ინდივიდუალური მოსამართლეების დამოუკიდებლობაზე. თუმცა პარალელურად ჩვენ ხედავთ, რომ ამ რეფორმებთან დადებით და პოზიტიურ რეფორმებთან ერთად კანონმდებლობაში ასევე ჩდებოდა გარკვეული სახიფათო მექანიზმები და ასეთი იყო მაგალითად მოსამართლეთა გამოსაცდელი ვადით დანიშნვის მექანიზმის შემოღება, რომელიც მოხდა 2012 წლის არჩევნების შემდეგ და როგორც ცნობილია, მოსამართლეები უბადოდ გამწესებამდე ექვემდებარებიან საგამოცდო ვადით დანიშნას, ასე ვთქვათ, და ეს ფიქრობთ, რომ მნიშვნელოვანი დაბრკოლება იქნება სასამართლოს დამოუკიდებლობისთვის. ძალიან სერიოზული პრობლემა, რომელიც ჩვენ სასამართლო სისტემაში გვაქვს, ეს არის იუსტიციის უმაღლესი საბჭოს საქმიანობა, რომელიც არის მთავარი რგოლი, ასე ვთქვათ, ადმინისტრების განმახორციელებელი რგოლი და ახლა მოსამართლეთა შერჩევა დანიშნასთან დაკავშირებული მთელი კრიტიკა, რომელიც ბოლო პერიოდის განმავლობაში განსაკუთრებით აქტიურად ისმის, სწორედ საბჭოს მიემართება, იუსტიციის უმაღლეს საბჭოს, რომელიც ფიქრობს, რომ ვერ უზრუნველყოფს სასამართლო კორპუსის დაკომპლექტებას ღირსეული გამორჩეული კანდიდატებით და იმგვარად, რომ არ დარჩეს კითხვები ამ პროცესების მიმართ. ამჯერადაც მიმდინარე მოსამართლეთა შერჩევა დანიშნის პროცესი, რომელიც 61 ვაკანტურ თანამდებობაზე ადგილზეა გამოცხადებული, რაც ძალიან მაღალი რიცხვია იმის გათვალისწინებით, რომ 250-მდე მოსამართლეა მთლიანად სისტემაში და აქედან 61 ადგილი ვაკანტურია, ეს ნიშნავს, რომ ძალიან მასშტაბურია კონკურსი, რომელიც ახლა მიმდინარეობს და სამწუხაროდ ამ კონკურსის მიმართ უკვე გაჩნდა არაერთი კითხვა. ხვალ არის იუსტიციის უმაღლეს საბჭოში კანდიდატურების კენჭისყრები, მოსამართლეების კანდიდატურებს გულისხმობ და დღეს არასამთავრობო ორგანიზაციებმა, კოალიციამ გააკეთა განცხადება, რომელსაც მთავარი მოწოდება იყო ის, რომ შეჩერდეს კონკურსი და ამ ხარვეზული კანონმდებლობის პრაქტიკით, რომელიც საბჭომ აჩვენა, არ მოხდეს მოსამართლეების დანიშვნა, მით უმეტეს, რომ ქვეყანაში არსებობს უვადო დანიშნის სისტემა და ძალიან სახიფათოა ამ რაოდენობის მოსამართლეების უვადო დანიშნა იმ პირობებში, როდესაც პროცესი იყო ძალიან ხარვეზიანი და ვფიქრობთ, რომ საბჭომ ვერ აჩვენა საკმარისი, ასე ვთქვათ, სამართლიანობა თუ ობიექტურობა ამ პროცესში. თუმცა როგორ ფიქრობთ, არსებობს ქვეყანაში პოლიტიკური ნება იმასთან დაკავშირებით, რომ თქვენი მოწოდება, არასამთავრობების მოწოდება ამ მიმართულებით გათვალისწინებული იყოს, თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ სასამართლო რეფორმაში არაერთი ტალღა ვიხილეთ, როგორც ამას იუსტიციის მინისტრი აცხადებს, და ეს საკითხი, რომელიც მართლაც ბევრ კითხვის ნიშნებს აჩენს და ამასთან დაკავშირებით არასამთავრობო ორგანიზაციები არაერთ განცხადებას ავრცელებენ და არაერთ ეთერში ისაუბრეს მათ ამ საკითხთან დაკავშირებით, მაინც არ შეიცვალა ამ რეფორმებით მოსამართლეთა შერჩევის წესი. ნამდვილად გეთანხმებით, მოსამართლეთა შერჩევა დანიშნის წესზე ჩვენ ახლა არ დაგვიწყია საუბარი. რამდენიმე წელია აქტიურად ვადევნებთ თვალს მოსამართლეთა შერჩევის პროცესს და ყოველთვის ვამბობდით, რომ ეს სისტემა არის გაუმართავი, ეს სისტემა არის ხარვეზული და ის ხელს აძლევს ძალიან სახიფათო გარიგებებს და ტენდენციებს იუსტიციის უმაღლეს საბჭოში. როდესაც რამდენიმე კვირის წინ საქალაქო სასამართლოდან მოხდა 7 მოსამართლის დაწინაურება სააპელაციო სასამართლოში, ჩვენ ვთქვით, რომ ეს პროცესი იყო სრულიად გაუმჭვირვალე და იქ ძალიან სახიფათო გარიგებების ნიშნები იკვეთებოდა, რაც კენჭისყრებმაც კარგად აჩვენა. ისე მოხდა ხმების განაწილება იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, რომ ეს ალბათ პრაქტიკულად გამორიცხული იყო, რომ დამთხევა ყოფილიყო. ამიტომ კანონმდებლობა, რომელიც ამ გვარ საშუალებას აძლევს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს, არის ძალიან სახიფათო, თუმცა ისიც უნდა ითქვას, რომ სავარაუდოდ ეს არაკეთილ სინდისიერი გამოყენების არაკეთილ სინდისიერათაც იყენებს საბჭო ამ კანონმდებლობას, როდესაც მას ამის ინტერესი და საჭიროება აქვს. რა თქმა უნდა, ხარვეზული კანონმდებლობის პირობებშიც კი შესაძლებელია, რომ პროცესი წავიდეს უფრო გამჭვირვალედ, უფრო სამართლიანად და უფრო მეტი ანგარიშვალდებულება იგრძნოს საბჭომ საზოგადოების მიმართ, თუმცა ეს ასე არ ხდება.
შეეხება რეფორმებს, ნამდვილად როგორც აღნიშნე, ბოლო 3 წლის განმავლობაში, 4 წლის განმავლობაში, რამდენიმე რეფორმის ალღა იყო მართლმსაჯულების სისტემაში, მათი ნაწილი სრულად იზიარებდა არასამთავრობო ორგანიზაციების მანამდე გამოთქმულ კრიტიკას და ეფუძნებოდა იმ ანგარიშებს თუ დოკუმენტებს, რომელიც მზადდებოდა წლების განმავლობაში მართლმსაჯულების სისტემაზე. თუმცა ამის პარალელურად ჩვენ ხედავთ, რომ მაგალითად რეფორმის მესამე ტალღა, რომელიც სულ ბოლო ცვლილებებს შეიცავს, ძალიან გაუგებარი მოტივებით არის შეჩერებული. ეს კანონპროექტი, რომელიც მომზადდა, რომელიც ერთ-ერთი ბოლო არის ცვლილებების მხრივ მართლმსაჯულების სისტემაში, პარლამენტში გაგზავნილია, მასზე განხილვები და მუშაობა პარლამენტში დაწყებულია, თუმცა როგორც ცნობილია, იუსტიციის სამინისტროსთან მოსამართლე კორპუსის შეხვედრის შემდეგ ამ კანონპროექტის განხილვა შეჩერებულია და საუბარია იმაზე, რომ შეიძლება ცალკეული დებულებები კანონპროექტში გადაიხედოს. მათ შორის არის საქმის განაწილების წესი, როგორც საზოგადოებისთვის ცნობილია, ძალიან ბევრჯერ, როდესაც გახმაურებული საქმეები შედის სასამართლოში, ყოველთვის ჩნდება კითხვა, როგორ მოხდა კონკრეტული საქმის დაწერა კონკრეტულ მოსამართლეზე, რატომ მოხდა, რომ ამ საქმეზე ამ მოსამართლემ მიიღო გადაწყვეტილება, ხომ? ჩვენ ძალიან ბევრი კითხვა გვქონია ამ მიმართულებით, ამიტომ ვითხოვდით, რომ სისტემა იყოს იმგვარი, რომ არ მოხდეს ხელოვნურად კონკრეტული საქმის კონკრეტულ მოსამართლეზე დაწერა. სწორედ ამის შეცვლას გულისხმობდა მესამე ტალღის კანონპროექტი, რომელიც იუსტიციის სამინისტრომ მოამზადა. თუმცა ამას შეხვდა ძალიან დიდი წინააღმდეგობა თვითონ სასამართლო კორპუსის მხრიდან, ისიც რომ თავმჯდომარეებს ძალიან დიდი ძალაუფლება აქვს საქმის განაწილების პროცესში და ალბათ სწორედ ესეც იყო ერთ-ერთი მოტივი სასამართლო კორპუსის, რომ ისინი დიდი სიხარულით, ასე ვთქვათ, ამ ცვლილებებს არ შეხვედრიან. სწორედ ამიტომ იუსტიციის სამინისტროსთან მოსამართლეების შეხვედრის შემდეგ, როდესაც გაჩერდა კანონპროექტის განხილვა პარლამენტში, ჩვენ გაგუჩნდა ეჭვი, რომ ეს პროგრესული დებულებები, რომელიც ნამდვილად არის გათვალისწინებული ამ კანონპროექტით, ხომ არ მოხდება მათი ამოღება და შეჩერება მათი განხილვის, რაც ძალიან დააზარალებს მართლმსაჯულების მდგომარეობას ქვეყანაში. ამიტომ ნამდვილად რთულია ერთგვაროვანი შეფასების გაკეთება სასამართლო სისტემასთან დაკავშირებით. არსებობდა გარკვეულ პერიოდში პოზიტიური ცვლილებები, რომელსაც გარკვეულ, რა თქმა უნდა, კონდა ხარვეზები, ასევე იყო გარკვეული მექანიზმები, როგორც თქვი სამწლიანი საგამოცდოა და მოსამართლეებისთვის, რომელიც პირდაპირ ფიქრობს, რომ ეწინააღმდეგებოდა სასამართლოს დამოუკიდებლობის ინტერესს, და ახლა ხედავთ, რომ საერთოდ პროცესი გაჩერებულია. ამიტომ ნამდვილად რთულია იმის თქმა ცალსახად, ვის ინტერესში, რომელიც ჯგუფის ინტერესში რა შეიძლება ამ შემთხვევაში შედიოდეს. უბრალოდ ნათელია, რომ მართლმსაჯულების სისტემაში კვლავ ძალიან ბევრი დამოწევა, საზოგადოების ნდობა ისევ ძალიან დაბალია და ჩვენ ვერ ხედავთ არსებით გარდატეხას სასამართლო სისტემაში და ჩვენ ძალიან ბევრი პრობლემა არის საზოგადოებისთვის ცნობილი, მათ შორის კონკრეტულ გადაწყვეტილებებთან თუ საქმეებთან დაკავშირებით და მართლმსაჯულების ხარისხი ზოგადად ქვეყანაში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ისევ ძალიან დაბალი რჩება ამ რეფორმების მიუხედავად. და სოფო, ბოლო შეკითხვა მინდა დაგისვათ მოწმის დაკითხვის წესთან დაკავშირებით. თქვენ თუ იცნობთ ამ პროექტ შესაბამება თუ არა ის ევროპულ სტანდარტებს ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით? მოწმის დაკითხვის თემა არის ჩვენთვის ძალიან აქტუალური საკითხი. ეს არის ერთ-ერთი მთავარი ინსტრუმენტი სამართალდამცავი ორგანოების ხელში და პრინციპში არის ძალიან უსამართლო ინსტრუმენტი მოწმის დაკითხვის იმგვარი მეთოდი, რომელიც ქვეყანაში მოქმედებს. როგორც ცნობილია, პარლამენტმა მიიღო ახალი კანონი, თუმცა მისი მოქმედება ჯერჯერობით გადავადებულია 20 თებერვლამდე. ახალი კანონი მხოლოდ ამის შემდეგ ამოქმედდება. თვითონ ეს კანონი, რომელიც პარლამენტმა მიიღო, ჩვენ ქონდა ძალიან ბევრი შენიშვნა კანონპროექტთან დაკავშირებით. ფიქრობთ, რომ ეს კანონპროექტი სრულად ვერ უზრუნველყოფს მხარეთა თანასწორობის და შეჯიბრებითობის პრინციპებს. დაცვის და ბრალდების სხვა არ ისევ არ იქნებიან თანაბარ პირობებში, თუმცა მოწმის უსაფრთხოების მიმართულებით, რაც ერთ-ერთი გამოწვევა მათ შორის არის, ეს არის წინ გადადგმული ნაბიჯი. თუმცა უსაფრთხოებასთან ერთად ჩვენ გვჭირდებოდა გამართული მართლმსაჯულების სისტემა, სადაც ბრალდებას და დაცვას თანაბარი უფლებამოსილებები გააჩნიათ და შეუძლიათ, რომ თანაბარ და კონკურენტულ გარემოში სამართლიან დაპირისპირებაში იყვნენ, ასე ვთქვათ, ერთმანეთთან. თუმცა ამ კანონპროექტით ამის მიღწევა ვერ მოხერხდა, იმიტომ რომ გარკვეული პრობლემური დებულები მაინც დარჩა ბოლომდე კანონპროექტში და ჩვენ ვერ მოახერხეთ ავტორებისთვის თუ ინიციატორებისთვის გადარწმუნება, ასე ვთქვათ, მათი. ამდენად ამოქმედდება თებერვლის ბოლოდან მოწმის დაკითხვის ახალი წესი, რომელიც ცხადია, ხა ძალიან რთულია დღეს მოქმედ წესზე უარესი
რეგულირებები არსებობდეს, ამიტომ ხადი აუმჯობესებს მდგომარეობას განსაკუთრებით მოწმის უსაფრთხოების ნაწილში, თუმცა მხარეთა თანასწორობის მიმართულებით ჩვენ ძალიან ფუნდამენტური პრობლემები გვრჩება კვლავ. გასაგებია, მადლობა იმისთვის, რომ პასუხობდით ჩვენ შეკითხვებს. მე რადიო მაესტროს მსმენელს შევახსენებ, რომ გადაცემის სტუმარი იყო ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის წარმომადგენელი სოფო ვერძეული. ამით გადაცემა რადიოაქტიური ზონა დღეს დასრულებულია. ჩვენ პირდაპირ ეთერში ხვალ 18:00 და 10:00-ზე დაუბრუნდებით. ნახვამდის. რადიო მაესტროს ეთერში იყო გადაცემა რადიოაქტიური ზონა. თამარ ხლონთთან ერთად.